კახეთში დატბორილია საცხოვრებელი სახლები, გზები, სასოფლო სამეურნეო სავარგულები. წუხანდელმა წვიმამ განსაკუთრებით გურჯაანი და მიმდებარე სოფლები ვეჯინი, ჯიმითი და კაჭრეთი დააზარალა. ჩანგრეულია ხიდი ძლიერ წვიმას, კახეთში თანახმდა სეტყვა და ქარიშხალი, რის გამოც დაზიანდა ელექტროგადამცემი ხაზები. მედადარსალია იმყოფებოდა კახეთში. სოფელ კაჭრეთთან მდებარე ხიდი ძლიერი წვიმისა და ორი მხრიდან მოვარდნილი მიაღრი შედეგად ჩაინგრა. ადგილობრივების თქმით, ხიდი მრავალი წლის განმავლობაში იყო ამორტიზებული და მოსახლეობა საშიშროებას უქმნიდა. რამდენიმე თვის წინ კი რაიონის ხელმძღვანელობამ ხიდის გამაგრებითი სამუშაოები ჩაატარა. ზამთარში ჩაინგრა, ჩაყარეს მერე ახლიდან ქვიშა. ქვიშა გაიჭერს, კაცო, 6 მეტრიან კედელს შეიძლება რომ 1.5 მეტრიან ჯებირი თან ვერტიკალური ჯებირი გაუკეთო ხიდი. მე ინჟინერი ვარ და გამგებლის მოადგილეები ვარ, მე ინჟინერი ვარ. ხიდი ცენტრალურ მაგისტრალთან ჯიმიც, არაშენდას, დარჩეც, ფობალოს, ნანიანსა და კიდევ რამდენიმე სოფელს აკავშირებდა. დღეს ამ სოფლებთან დაკავშირება მხოლოდ შემოვლითი გზებით არის შესაძლებელი. სტიფიამ სასმელი წყლის გარეშე დატოვა რამდენიმე სოფელიც. ნიაღვარმა სასმელი წყლის მილი წაიღო. ტრუბა გაწყვიტა მოვადილმა ნიაღვარმა. და ეხლა ხდება მისი გადაბმა, შევაერთებ და წყალი მიეწოდება სოფელს. ძალიან დიდი ნიაღვარი იყო და რო არ ახსოვს ხალხს ესეთი. დაიტბორა გზები, ვენახები და სიმინდის ხანები. გურჯაანის რაიონში დღემდე არ არის გაწმენდილი გზები, რომელიც ჯერ კიდევ 13 მაისის სტიქიის დროს ჩაიხერგა. განსაკუთრებით რთული ვითარებაა სოფელ ჭანდარში, სადაც ხევიდან წამოსულმა ნიაღვარმა ზასთან ერთად ბუნებრივი აირის მილებიც დააზიანა. ვერ გეტყვით რა, უახლოეს მომავალში ველოდებით, რომ აუცილებლად აღდგება ეს